მოვიდა ეს თამაშის დღე, რაღაცები წავაგეთ, რა თქმა უნდა 4-0 და ძალიან მძიმე ამბავი იყო და მეორე თამაში ირლანდიას უწევდა სამ დღეში, თუ არ ვცდები, ან ფარერებთან, ან რაღაც მსგავს სან მარინოსთან, ან მსგავს გუნდთან რა. და ჩვენ ისე მოხდა, რომ ეს ბილეთები რო ვიყიდეთ, არ ვიცი, არ მახსოვს ზუსტად რა იყო, მაგრამ იმის ბილეთებიც გვქონდა რა. ირლანდია, საქართველო, ირლანდია, სან მარინოს რაღაც. ეს რაღაც ერთი პაკეტი ვიცი. კი, რაღაცა მას მსგავსი ბილეთები გვქონდა რა და მე ვრჩებოდით, რა თქმა უნდა, უკან მოვდიოდით და გადავწყვიტეთ, რომ ამ ტიპს ვაჩუქოთ რა, ვინც ჩვენთან ერთად იყვნენ ნომერში რა. მეხანძრე? ხო, მეხანძრე და ვიღაც, ნუ გვქონდა რა ორი ბილეთი და ნუ ვაჩუქოთ რა და დავაი დაუტოვოთ რა და აუ გაგიჟდნენ რომ თამაშზე მივდივართ სიხარულით. ძალიან დიდი მადლობა რაღაცეები და ნუ მორჩა ესე ეს ამბავი. ჩამოვედით, ეხლა ფოიეში ვართ და ეს ტიპები წავიდნენ, უკვე ჩალაგდნენ რაღაცა და თამაშზე მიდიან, იციან სამ დღეში სახლში ბრუნდებენ და უკვე ჩამოვლენ თამაშზე რა. ავდივართ ნომერში, ჩვენც უნდა ჩავბარგდეთ ეხა რა და გვხდება ესეთი დიდი კონვერტი რა. გავხსენით ეს კონვერტი, რაღაც აწერია to my friends, to Irakli რაღაცეები რა. დიდი მადლობა თუ რაღაცა რა და გავხსენით ეს შიგნით, ეგეთი ფული დევს რა შიგნით. და წერილი დიდი, რომ აი ესეთი რამე, რომ აი ეს პატივი გვეცი რაღაცა და ეს ჩვენ სახელზე დალიეთ ბევრი ლუდები თუ რაღაცა რა. ანუ თანხა არ იყო ეხა ძალიან დიდი, მაგრამ სასიამოვნო რა თქმა უნდა რაღაც იყო, იმიტომ თან ჩვენ ჩასული ვართ როგორ იცი, აი ბოლო ორი დღე პეჩენიებზე ვიყავით მართლა, იმიტომ რომ.